მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჯარჯი, ეს თათია. ეხლა მივდივართ ახალი ტიპის სანახავად სოფელში. დაგვდა ესე საწაული ამინდი. ჩამოვედით არა. ჯერ არ ჩამოსულა, ხარშოს გამოვიდა. ჯერ. ბორჯომის გზაზე ვართ ეხლა. აი ხო, GoPro-ში ბევრად კარგად ჩანს, ვიდრე რეალურად. შეხედე. GoPro-ში რა კარგად.
ამ პატარა ვიდეოსაც ვიღებთ და დავდოთ მერე. მოკლედ როგორც უკვე მიხვდით, ეს მანქანა არის Mazda RX8, წეგან არ ვახსენე შეგნებულად და არის ექსპორტიანი RX8. უყენია გამშვები რა ბოლო ბაჩოკები უყენია. მოკლედ ეხლა ბორჯომს გამოვწვით და მოვდივართ თბილისში. წამოვიყვანეთ ეს ლამაზმანი შავტუხა. ცოტა ხო თან გზაზე იტესტება და რაც შევატყე, კარგად დადის რა, ანუ არანაირი პრობლემა არ აქვს. ბაჩოკზე თქვი, ეხლა. საკმაოდ სასიამოვნო ხმა და არ არის ძალიან შემაწუხებელი. ძალიან ყოფილი ვარ რა, ეხლა რა დამყავს რაც ვატარებ. ანუ ქარხნულ პადესკაზე არის, ქარხნული დისკებით არის. და ეს თემატიკობს აქ. აუცი რამდენად ჩანს ნისლი. შეიძლება ჩვენი შუშებისაც იყოს. ხო, ჩისტიტელები არ მოვარგებთ, მაგას შევწყვით ხვალვი. ექცორის სიტყვით რას გვეტყვი. აქეთ ეშმაკი მებრძვის, თუ არა აქეთ ანგელოზი მებრძვის, აქეთ ეშმაკი მებრძვის. და რაზე თანხმდებიან ხო ვერაფერი. და ეშმაკმა რა არის? ეშმაკმა მეორე როტორი რა ეს ეუნება ნახე მოიცა რა გამოვა. ლაიქ ამ ხარეს ვარ. მეც სხვა რა გზა. აცი სხვა რა გზა. რაც ეს მანქანა გვყავს, სამწუხაროდ ამინდები არ დაგვემთხვა კარგი, რომ ელემენტარულად გაგვერეცხა მაინც მანქანა, მაგრამ მე გარაუშავს. პატარ-პატარა დეტალები არის, რაც გვინდა რომ მივხედოთ პირველ რიგში და მერე უკვე ვიზუალურ მხარეზეც გადავალთ. წინა ვიდეოში აღვნიშნე, რომ ვაპირებთ ახალი სეზონის დაწყებას ინტერვიუებში, ხო და მინდა წარმოგიდგინოთ ამ ახალი სეზონის ახალი წამყვანი თათია, რომელიც წაუძღვება ასე რომ ვთქვათ ჩვენს ახალ სეზონს. შევეცდები პირველ რიგში შენი იმედები გავამართლო და მერე უფრო მეტად საინტერესო და ყურებადი გავხადოთ ჩვენი არხი. მოკლედ პატარა ისტორიას მოგიყვებით თუ როგორ შევიძინეთ ეს მანქანა. ისედაც გვინდოდა რაღაცა მანქანის ყიდვა, უბრალოდ დაბადების დღე აქვს ჩვენს მომავალ წამყვანს, ასე რომ ვთქვათ, ძალიან მალე და დავაპირე რაღაც საჩუქრის გაკეთება. მინდოდა რაღაცა მეორე მანქანა ავტომატიკა ყოფილიყო. ბევრი ვეძებეთ თუ ცოტა ვეძებეთ. დავაწყდი ისე ასეთ რაღაცას. და კიდევ აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ჩემთვის მანქანა მარტო გადაადგილების საშუალება არ არის. ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ვიზუალსაც, როგორც გარედან, ასევე შიდა ინტერიერსაც და ამიტომ ამაზე უკეთეს ვერა ვარჩევდით რა. ხო, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ამ მანქანის წინა პატრონს ეჩქარებოდა ამ მანქანის გაყიდვა და ქვეყნის დატოვება უწევდა შესაბამისად იაფათყით და უბრალოდ ამ შანსს ვერ გაუშვებდი ხელიდან. შესაბამისად გადავწყვიტეთ ამ მანქანის შეძენა. ანუ საპროექტოდ ძალიან კარგი მანქანა მართლა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთებას ვაპირებ. კი, ოღონდ დააზუსტე, რომ საპროექტოდ ძრავს არ ეხება. არა, ხო, საპროექტოდ ძრავის შეცვლა არ იქნება. ხო, ძრავი. და კიდევ გვინდოდა რომ განსხვავებული კიდევ ერთი იმ ნიშნით ყოფილიყო, რომ ანუ როტორია და გვინდოდა ეს დაგვეტოვებინა და რაღაც პატარა როტორის და RX8 მოყვარული ოჯახი გავიჩნდეთ უცებ. შვენი
ანუ რაც შეეხება ვიზუალურ მხარეს, აუცილებლად შეიძლება ბევრი რამე. შეიძლება ეხა ნახოთ, რომ იქ პატარა დეტალი რაღაც, რა თქმა უნდა, აქვს მანქანას. ნელა-ნელა ვეცდებით, რომ ჩვენი ძალებით გავაკეთოთ ყველაფერი, რაც შეგვიძლია და მივიყვანოთ იმ ვიზუალამდე, როგორიც ჩვენ მოგწონს. კითხვები იყო, რომ აი მექანიკას ატარებ და თვითონ ეს პროცესი, ანუ მართვის ძალიან მომწონს. ცოტათი შეიძლება ძნელი იყოს რაღაც დეტალები აქაც, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ დროთა განმავლობაში ამასაც დავხვეწავ და ვისწავლი. რაღაც აზარჩი ჩამაგდო უფრო მაგ ფაქტმაც, რომ ანუ უი მექანიკა როგორ უნდა მართო და რაღაც და ანუ თითქოს საკუთარ თავისთვისაც დამტკიცება მინდოდა, რომ მე ამას შევძლებ რატომაც არა. თავარია რომ მომწონს მანქანა. სხვა არ ვიცი, ანუ ძალიან კმაყოფილი ვარ მართლა მანქანის შეძენით. მოდი ახლა შენს მანქანაზე მომიყევი, რა აქვს დამახასიათებელი და ასე შემდეგ და რა განსხვავებაა ჩემს მანქანასთან შედარებით. პირველი არ ვიცი მეც იქიდან გავუსვა თუ არა ხაზი. ანუ ეს მანქანა არის 2004 წლიანი Mazda RX8, 6 სიჩქარიანი, 6 სპორტიანი როტორი. ყავის სალონი აქვს, შავი. ვიზუალურად ჯერჯერობით ჩვენი მანქანა მაინც განსხვავებული არის, იმიტომ რომ ბევრი დეტალი აქვს გაკეთებული. ამ მანქანაზეც ვფიქრობ რაღაცების გაკეთებას, ფარები, დამატებები მინდა, ტუჩი მინდა აუცილებლად. პადვესკა არ გინდა? ой, პადვესკაც მინდა. შემშვები და გამშვებიც იყოს. შემშვები და გამშვები გზაში. გზაშია ხო. სპოილერი მინდა კიდე, რომელიც სახში მე მგონი 3 გვაქვს უკვე. მოკლედ, დაგველოდეთ, წინ ბევრი საინტერესო ვიდეო გელოდებათ. გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო, გააზიარეთ თუ მოგეწონათ და თუ რამე კითხვები გაქვთ, დააკომენტარეთ აქ.